უკანონო მოსმენების წინააღმდეგ კამპანია ეს შენ გეხება იწყება. ორგანიზატორების თქმით, კამპანიის მიზანია პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის დაცვა და უკანონო მოსმენების მიყურადების წინააღმდეგ მოქმედება. მათივე განცხადებით, 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ხელისუფლებაში მოსულ მართულ კოალიციას ამ მიმართულებით არანაირი სისტემური ცვლილება არ განუხორციელებია. არასამთავრობო ორგანიზაციებს მიაჩნიათ, რომ საკითხის გადაწყვეტის ერთადერთი გზა პარლამენტში ინიცირებული კანონპროექტის საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ცვლილებებისა და დამატებების შეტანის შესახებ მიღებაა, რომელიც პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობას და ამ კუთხით არსებული სტანდარტების დაცვას უზრუნველყოფს. არ შეცვლილა პრინციპულად სისტემა. არ შეცვლილა პრინციპულად კანონმდებლობა იმისთვის, რომ მომავალში აცილებული იყოს თავიდან ამდაგვარი ჩანაწერების გახორციელება, იქნება ეს მიყურადება თუ თვალთვალი. სწორედ ამიტომაც დღეს არასამთავრობოების დიდ ჯგუფთან ერთად ვიწყებთ განახლებულ კამპანიას ეს შენ გეხება. მისი უპირველეს ყოვლისა მიზანი იქნება კანონმდებლობის გაუმჯობესება ამ სფეროში, იმისთვის, რომ გარანტიები შეიქმნას მომავალში პირადი ცხოვრების რეალური ხელშეუხებლობისთვის. კვლავ არსებობს ეგრეთ წოდებული შავი ყუთები, რომლის მეშვეობითაც სამართალდამცავ ორგანოებს მიუწვდებათ ხელი პირდაპირ, ანუ ყოველგვარი ნება, ანუ არ არის საჭირო სასამართლოს ნებართვა, მათ შეუძლიათ ჰქონდეთ პირდაპირი წვდომა ჩვენს პირად მიმოწერაზე და დაახლოებით 21,000 აბონენტს ასახელებენ, ისე ვთქვათ, მოსმენაც ხელისუფლებას შეუძლია ამ ტექნიკური საშუალებების გამოყენებით. ამიტომ აი დაუყოვნებლივ უნდა იქნეს, ვთქვათ, ესეთი პრაქტიკა გაუქმებული და ამოღებული შავი ყუთები, ეგრეთ წოდებული, რაც არსებობს.